პრეზიდენტების ახალი საპრეზიდენტო ხელისუფლების გადაცემას ტრამპიდან ბაიდენზე, იმიტომ რომ ის განცხადებები, რომელიც ამერიკაში კეთდება, მე ვფიქრობ, პირდაპირ არის დაკავშირებული საქართველოს მომავალ ბედთან და იმასთან საბოლოო ჯამში მოუწევს თუ არა ხელისუფლებას წამოსვლა უახლოეს მომავალში გარეშე არჩევნებზე და უფრო მეტსაც გეტყვით, როგორი იქნება მომავალი პარლამენტის შემადგენლობა. დავიწყოთ დღევანდელი შიდა, ასე ვთქვათ, მოლაპარაკებებით. ვფიქრობ, რომ რასაც უსმინე გარკვეული იმედის ნაპერწკალი გაჩნდა, თუმცა ყველაზე ინფორმაციული იყო გრიგოლ ვაშაძის, ასე ვთქვათ, კომენტარი, სადაც ის ხაზს უსვამს კიდევ ერთხელ წუხილს დიპლომატების, რომელიც დაკავშირებულია როგორც ქვეყნის შიდა პოლიტიკურ გართულებებთან, ეკონომიკის გამოწვევებთან, კოვიდის გამოწვევებთან 2021 წელს და ასევე განსაკუთრებით თვალსაჩინოა, რომ საგარეო პოლიტიკური მოცემულობა საქართველოსთვის იქნებაო განსაკუთრებით რთულიო, როგორც ვაშაძემ აღნიშნა, გრიგოლ ვაშაძემ აღნიშნა და დიპლომატების წუხილი სწორედ ამით არის განპირობებულიო. ეს ძალიან მნიშვნელოვანი რამ გახლავთ და თუ ამას განვიხილავთ ჩვენ საგარეო პოლიტიკურ კონტექსტში და იმ განცხადებების ფონზე, რომელიც ჩვენ გვესმის, ოღონდ არა ამ ქვეყანაში აკრედიტებული დიპლომატებისგან, არამედ იგივე ამერიკის ყოფილი სამხედრო მაღალჩინოსნებისგან, აღარაფერს ვამბობ ბაიდენის დღევანდელ განცხადებაზე, რომელიც განსაკუთრებით დამაიმედებელია ჩვენთვის და ის პირდაპირ ასე ჟღერდა, რომ ამერიკა დაბრუნდა და დაჯდება მაგიდის თავში და ის მიხედავს მსოფლიო პოლიტიკას. და ასევე გინდათ რომ ეს ჩვენი შიდა პრობლემები ისევ საგარეო ფაქტორმა უნდა საბოლოოდ განმუხტოს და გადაწყვიტოს, ამას ამბობთ, რომ პირდაპირ არის მიბმული ჩვენი ხელისუფლების გადაწყვეტილებები იმაზე რა იქნება გარედან? არა მხოლოდ ჩვენი ხელისუფლების, ნინო, მათი დიპლომატების გადაწყვეტილებები საქართველოში და მათი დიპლომატების ტაქტიკა და მათი დიპლომატების ურთიერთობა ერთის მხრივ ქართულ ოპოზიციასთან და მეორეს მხრივ საქართველოს ხელისუფლებასთან. მანამ სანამ ასე ვთქვათ, აქ ადგილზე მყოფი დიპლომატების ტაქტიკაზე მოგახსენებდეთ, მანამდე კიდევ ერთი ასე ვთქვათ, დამაიმედებელი ციტატა მინდა მოვიყვანო, ბაიდენის მიერ უკვე წარდგენილი სახელმწიფო მდივნის, რომელიც ძალიან ნათლად აღწერს ბაიდენის მიერ წარდგენილი სახელმწიფო მდივნის განწყობებს საქართველოს მიმართ, ტონი ბლინკენის, კერძოდ ის ამბობს, რომ 2016 წელს ამბობდა ჯერ კიდევ, რომ საქართველოს სტრატეგიული მდებარეობა კრიტიკულად მნიშვნელოვანია ამერიკისთვისო და ამერიკის ინტერესშია და მძლავრად დაუჭერს მხარს თქვენს რეგიონალურ ლიდერობას, რათა შეიქმნას მეგობრულ სახელმწიფოთა ქსელი ტრანსკასპიური კორიდორის გავლითო აზიასა და ევროპას შორის. ესეც თქვენი საქართველოს ახალი ფუნქცია, რომელზეც დაემყარება საქართველოს მომავალი უსაფრთხოება. ეს არის ის გზამკვლევი, რომელიც ქართულმა ოპოზიციამ ეხლა, ასე ვთქვათ, გულის დაფაზე უნდა წაიწეროს და დღეს აქ მყოფ დიპლომატებს სანამ ბაიდენის ადმინისტრაცია გადაიბარებს სრულად ამერიკის მართვას, თავად უნდა გაუსიგრძე განონ აი ამ თეზის მნიშვნელობა, როგორ აღიქვამს ამერიკის მომავალი ადმინისტრაცია საქართველოს როლს და კეთილი ინებონ და სწორედ ამ ხედვით, ბაიდენის ადმინისტრაციის ხედვით, ჩვენ ღიად შეგვიძლია უკვე ვთქვათ, აი ამ ხედვით განსაზღვრონ მართალი და მწვანე ცოტა იმედგაცრუებული განცხადებები არის ხოლმე და ზუსტად ზოგი ამასაც გულისხმობს, რომ აი თუ საქართველოს აქვს სტრატეგიული მნიშვნელობა, მაშინ აი ხელისუფლებასთან კარგად ყოფნა ურჩევნიათ. ცოტა პრიმიტივისტულიც არის ეს შეხედულება, მაგრამ მაინც არსებობს ეს შეხედულება და მოდი ამაზე ვისაუბროთ, ხო? საქართველოს დემოკრატიის გარეშე იმ როლში, რაც თქვენ თქვით, წარმოუდგენია, საერთოდ შეიძლება არსებობდეს ამ როლში საქართველოს დემოკრატიულობის გარეშე. ნინო, ჯერ ერთი ამას წინათ აზერბაიჯანულ ტელევიზიასთან მქონდა ჩართვა და იქ თქვი ზუსტად, რომ ის რაც აზერბაიჯანისთვის არის ნავთობი და გაზი, აი ამავე წონის არის საქართველოსთვის დემოკრატია. თუ ჩვენ შევხედავთ ამას დასავლეთის პრიზმიდან.
ანუ ყველა ქვეყანას თავისი ფუნქცია და წონა აქვს ხო საერთაშორისო ურთიერთობებში და ის რაც ჩვენ ბუნებით არ აგვაქვს, ანუ ეს ბუნებრივი რესურსები, აი ესეთ რესურსად, აი ზუსტად მე-20 საუკუნის ბოლო 200 წელში იქცა დემოკრატია, როგორც ყველაზე იშვიათი, ასე ვთქვათ, საბადო ამ რეგიონში. ყველაზე იშვიათია დემოკრატია ამ უმძიმეს რეგიონში, დემოკრატიული მმართველობა და ამიტომაც ეს არის ის გამორჩეული რამ, რაც საქართველოს უნდა შეინარჩუნოს როგორც ხიბლი დასავლეთის თვალში. ნუ ბუნებრივია ამასთან ერთვის ის გეოგრაფიული მდებარეობა, რომელზეც ზუსტად აი 2 წუთის წინ საუბრობდით. მაგრამ დემოკრატიის გარეშე უბრალოდ ეს ქვეყანა ვერ იქნება პროდასავლური, განსხვავება ეს არის. არადემოკრატიული საქართველო ცალსახად პრორუსულია, იმიტომ რომ არადემოკრატიულ საქართველოზე თავისი საცეცების, თავისი პროპაგანდის გავრცელების გაცილებით უფრო დიდი შანსი აქვს აგერ ჩვენს კართან მდებარე რუსეთს და არა დაუშვათ იგივე დასავლეთს. ამიტომაც არის დღეს საქართველოს როლში ასე ერთმანეთთან გადაჯაჭვული საქართველოს საერთაშორისო ფუნქციას არა მარტო მისი გეოგრაფიული მდებარეობა, არამედ სწორედ დემოკრატია ქმნის და მოდით ახლა დემოკრატიაც რო გვერდზე გადავდოთ. ეს ხელისუფლება ვინ არის, ვისი დასმულია და ვის ინტერესებს ემსახურება, ჩვენზე არანაკლებ ამერიკელებმა იციან. ეს იცოდა ტრამპის ხელისუფლების პირობებში არ გამოვა უბრალოდ საქართველოსთვის ესეთი სტრატეგიული ფუნქციის მინიჭება? ნინო, აქ გარდა იმისა, რომ არ გამოვა, იმიტომ რომ ისინი უბრალოდ ამერიკის პარტნიორები ვერასდროს ვერ იქნებიან. ისინი არიან იმ ქვეყნის ინტერესების გამტარები, რომლებმაც ისინი დასვა აქ. ეს ერთი, მეორე, ძალიანაც რომ უნდათ რუსეთის მიმართ შიში იმდენად ძალსადარბილშია გამჯდარი ქართულ ოცნებაში, რომ ისინი დასავლეთისგან უბრალოდ ვერ წაინაცვლებენ, ეს ერთი და მეორე. კი ბატონო, ბრძანეთ და ძალიან თქო დავამატო. მეორე, როგორ წარმოუდგენია ამერიკის შეერთებულ შტატებს იმ ქვეყანასთან სტაბილური თანამშრომლობა, რომლის თუნდაც 52% აი ამ გაყალბებულ ციფრებს რო ვენდოთ, რომლის თუნდაც 52%, ანუ უმრავლესობა ამ დღეს ქვეყანაში არსებულ ხელისუფლებას უბრალოდ არ სცნობს და არ აღიარებს. როგორ შეიძლება ამ ქვეყანასთან სტრატეგიულ პარტნიორობაზე და თანამშრომლობაზე იფიქრო? აი მაქვს ძალიან საინტერესო და მე ვფიქრობ ლეგიტიმური კითხვა. აი კეთილინებას და ჩვენმა ოპოზიციამ ეს კითხვაც დაუსვას ჩვენს ქვეყანაში აკრედიტებულ დიპლომატებს. როგორ წარმოუდგენიათ მათ იმ ხელისუფლებასთან სტრატეგიული თანამშრომლობა და საუბარი იმ ქვეყანაზე, რომელიც ბოლო დასაყრდენი დარჩა ამ უმნიშვნელოვანეს რეგიონში ამერიკის შეერთებული შტატებისთვის, რომელი ხელისუფლებაც მხოლოდ 48%-ით, კიდევ ხას უსვამ, გაყალბებული 48%-ით მხარდაჭერის სარგებლობს. აი დანარჩენ ხალხს რას ეუბნება ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი? სად არის ლოგიკა, რომლითაც ჩვენი დასავლელი პარტნიორები საქართველოს მოსახლეობის 52%-ს, მინიმუმ 52%-ს უნდა ესაუბროს. დასასრულისკენ უნდა წავიდეთ და მოდი ასე ვთქვათ, სინამდვილეში არ არის ისე საბოლოო და არ იქნება ისე როგორც ახლა ჩანს თითქოს ეს კვირები, რომ აი დასავლეთი ოპოზიციას აძალებს რომ შევიდნენ პარლამენტში, ესე იკვეთება ხო თითქოს და უკმაყოფილებაც არის გარკვეულწილად, მაგრამ ჩვენ ვიცით როგორ მუშაობენ დიპლომატები, ისინი ცდილობენ რომ რაღაცნაირად დაახლოვონ პოზიციები და ყველაზე უფრო სუსტი ახლა მართლა ოპოზიცია და მას ეუბნებიან რომ დაათმე პოზიცია და შედი, მით უმეტეს როცა ახლა მათთვის ძალიან ისეთი მაჩვენებელია ხო 9 პარტიაა პარლამენტში, ოპოზიცია არ არის პრინციპში ცუდად წარმოდგენილი და ამ შემთხვევაში აი იქნებ შიგნით იბრძოლო, ეუბნებიან ოპოზიციას, თუმცა ოპოზიციის გადაწყვეტილება არის ძალიან მყარი. როგორ შეიძლება განვითარდეს ეს პროცესი? ჩვენ ვხედავთ რომ ოპოზიცია არ იცვლის პოზიციას და ისინი აუცილებლად სავარაუდოდ ბოლომდე მიიყვანენ ამ პოზიციას. აი მე რა ხდება, მოდი ამაზე ვისაუბროთ, ხო? პარლამენტი სავარაუდოდ ძალიან მალე შეიკრიბება. თუ რა თქმა უნდა, ცესკომ ამ შემთხვევაში ფეხი არ აითრია რაღაცნაირად, ადრე ხო პირველი ტურის შედეგები ძალიან მალე შეაჯამა და ახლა შეიძლება ცოტა ფეხი აითრიოს, რომ რაღაცნაირად გააჭიანუროს ახალი პარლამენტის შეკრება, რომ მანამდე იქნებ რამე შეიცვალოს, მაგრამ ოდესმე ხო შეიკრიბება ეს ახალი პარლამენტი, ხო? რომელშიც
კობახიძე კი ამბობს, რომ ოპოზიცია რო იტყვის წავედიო, ისინი არ გაუშვებენ და კენჭს არ უყრიან, რომ ოპოზიცია გავიდეს პარლამენტიდან. დღეს თქვა ასეთი რამ სხვათა შორის, მაგრამ როგორღაც გამოვა ოპოზიცია პარლამენტიდან და რჩება 90 ოცნებელი პარლამენტში. მე რა ხდება, მოდი დავინახოთ. ამასობაში მთელი ამ პროცესს პარალელურად ალბათ უკვე ხვალიდან იქნება უმკაცრესი შეზღუდვები. მე არ ვიცი ხელისუფლება რა პაკეტს გამოაცხადებს, მაგრამ სავარაუდოდ ეს არაფრისთვის არ იქნება საკმარისი ეს დახმარების პაკეტი, უმძიმესი სოციალურ-ეკონომიკური ვითარება და ძალიან მძიმე კრიზისი, კოვიდი, როცა ის მართლაც ვერ მართავს ამ სიტუაციას. აი რა ხდება, რომ მოდი მთლიანობაში რომ დაინახოთ ეს პროცესი, გითხარით თქვენი აზრი თუ შეიძლება. დავიწყოთ ნინო იმით, რომ დღეს დიპლომატების ტაქტიკა, მე ვფიქრობ, ასე შეიძლება აღიწეროს, სადაც წვრილია იქ გაწყდეს. ანუ სანამ პარლამენტის შეკრების ვადა არ ამოიწურება, მე მაინც ველი, რომ დიპლომატები ეცდებიან მაქსიმალურად ოპოზიცია შეიყვანონ პარლამენტში. აი როგორც კი პარლამენტის შეკრების ვადა ამოიწურება და ისინი დადგებიან ფაქტის წინაშე, იმ რეალობის წინაშე, რომ ოცნება პარლამენტში არ შევიდა, მე მათ უბრალოდ სხვა გზა აღარ დარჩებათ, უკვე ოპოზიცია პარლამენტში აღარ შევიდა, მე მათ სხვა გზა აღარ დარჩებათ, უკვე ოცნებასთან მოუწევთ ძალიან მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, ზეწოლა თუ მოლაპარაკება. ზეწოლა რისთვის, რომ რიგგარეშე არჩევნები იყოს? სხვანაირად იმ პარლამენტს არაფერი აღარ ეშველება. რა თქმა უნდა, რომ რიგგარეშე არჩევნები დაინიშნოს. თუმცა ლოგიკა უნდა კარნახობდეს ჩვენს დასავლელ მეგობრებს, რომ ჯობია ოცნება ეხლა დაიყოლიონ რიგგარეშე არჩევნებზე, სანამ კიდევ არის იმისი თეორიული შანსი, რომ რიგგარეშე არჩევნებზე თუ მოხდა შეჯერება, ოპოზიცია შევიდეს ამ პარლამენტში. აი თუ კი ამ მიზანს ისახავენ, ხო, მაშინ ეხლავე რადგან ოპოზიცია კერკეტი კაკალი აღმოჩნდა, მაშინ რჩება ერთადერთი გზა ქართული ოცნება წამოიყვანონ ამ დათმობებზე. მაშინ რა აზრი აქვს ოპოზიციის შესვლას პარლამენტში ხათუნა? არა, აზრი ოპოზიციის გარეშე შეუძლიათ რომ დანიშნონ რიგგარეშე არჩევნები, შეცვალონ საარჩევნო კოდექსი და ასე შემდეგ. რა პრობლემაა? ისინი ხო ამბობენ, რომ მაინც იმუშავებენ შესანიშნავად, სულ რო არ იყოს ოპოზიცია. არა, ისინი იმუშავებენ, გასაგებია, მე არაერთხელ მithქვამსა დღესაც ვიტყვი, რომ ეს მათი ავტორიტარიზმი, მათი შინაგანი კონსტიტუციაა და ისინი ძალიან კომფორტულად იგრძნობენ თავს, რომ არა დასავლეთის ზეწოლა. აქ სხვა რამეზეა საუბარი, როდესაც ერთი მხარე თმობს და ამ შემთხვევაში თუ ხელისუფლებამ დათმო რიგგარეშე არჩევნები, მეორე მხარემაც რაღაც უნდა დათმოს და ეს მე ვფიქრობ იქნება პარლამენტში შესვლა, იმიტომ რომ ეს არის, ასე ვთქვათ, სხვაგვარად დასავლეთს ნინო ამას ვერ აუხსნის. კი ბატონო, დაუშვათ შევიდა ოპოზიცია და დათმო ხელისუფლებამ, ანუ რა უნდა მოხდეს, რაღაცა უნდა გაფორმდეს ხელშეკრულება, რომ გახსოვთ ივანიშვილმა რო თქვა პროპორციულის დაპირებაზე, ეგო ხელშეკრულება არ ყოფილაო. ეგო ისე ვთქვითო. აი ხა რა უნდა მოხდეს ხელშე და მე რო გადააგდო ყველა მათ შორის საერთაშორისო თანამეგობრობა, რა უნდა მოხდეს, ანუ ხელშეკრულება უნდა დადონ, მე რო თქვას ივანიშვილმა რა მოხდა ხელშეკრულების დარღვევებიც ხდებაო? ხო, რა თქმა უნდა, თანამედროვე შემთხვევაში, თანამედროვე მსოფლიოში ხელშეკრულების დარღვევა იშვიათი რამ არ გახლავთ. თან აქ არ დაგვავიწყდეს, რომ ვერც ერთი ხელშეკრულება კონსტიტუციაზე წინ ვერ წავა, ხო? გამორიცხულია. კონსტიტუცია არის უზენაესი კანონი და ანუ ხო შეიძლება ოცნებამ გადააგდოს ყველა ისევ, არა? და მაგას ვამბობ ზუსტად, ანუ ვერც ერთი ხელშეკრულება კონსტიტუციაზე მაღლა ვერ დგას, კონსტიტუცია არის უზენაესი კანონი და ნებისმიერ, ანუ რეალურად ჩვენ ახლა რაზე ვსაუბრობთ, ხო? რეალურად ახლა ვსაუბრობთ იმაზე, რომ ამ ხელშეკრულებით წინასწარ იყოს დათქმული, რომ ხელოვნურად შეიქმნება პოლიტიკური კრიზისი ქვეყანაში, იმგვარი, რომელსაც ითვალისწინებს კონსტიტუცია იმ მიზნით, რომ დაიშალოს პარლამენტი. ანუ ეს უპრეცედენტო რამ არის თავისი არსით, ხო? ჯდება ხელისუფლება და ოპოზიცია და ამბობს, რომ რამდენიმე თვეში ან პარლამენტში თქვენი შემოსვლისთანავე მე ხელოვნურად არ დავამტკიცებ მთავრობას, ან ჩავაგდებ დაუშვათ ბიუჯეტს, ან მთავრობა დააყენებს უკვე დამტკიცებული თავისი უნდობლობის საკითხს, რომ დადგეს კონსტიტუციის გათვალისწინებული კრიზისი დავშალო მთავრობა. ანუ ეს შესაძლებელია თქვენი აზრით? არსებობს, ნინო, იმიტომ რომ უნდა დავასრულოთ. რეკლამის დრო გვაქვს.
თავიდანვე განაცხადო, რომ მე, ესე იგი, ხელოვნურად უნდა შევქმნა საკონსტიტუციო კრიზისი, ხო? ცოტა უცნაური რამ არის, ამიტომაც მესმის მე ოპოზიციის შიშები. არ ვიცი, ცოტა უცნაურია რა პირობა უნდა დადოს ხელისუფლებამ ისეთი, რომ ოპოზიციამ რაღაცა ლოგიკურად შეთანხმებად ჩათვალოს, დაუჯეროს მას, შევიდეს პარლამენტში ან გააგრძელოს თანამშრომლობა, არ ვიცი, ცოტა უცნაური ვითარებაა ნამდვილად. მე ვფიქრობ, რომ უპირველესი ოპოზიციამ უნდა აქტიურად იმუშაოს დასავლეთთან, მათ შორის აი ესე დაიჭიროს ბაიდენის და მისი სახელმწიფო მდივნის დღევანდელი განცხადებები და არა მარტო დღევანდელი წარსული განცხადებები და ამ განცხადებებით მივიდეს მომავალ რაუნდზე, იმიტომ რომ მე არ გამოვრიცხავ, რომ მათ არ აქვთ ეს ჩვენი სასიცოცხლო ინტერესია დღეს ამის კითხვა, ვთქვათ, რა განაცხადა სახელმწიფო მდივანმა ამერიკის ახალმა. არა, მე მგონი ეს იცის ყველამ ძალიან კარგად, მათ შორის იმ დიპლომატებმაც, მათ შორის ხელისუფლებამაც და ოპოზიციამაც არ ვიცი. ოპოზიცია და ერთ ბოლო ფრაზაა ნამდვილად ოპოზიცია დააზარალა იმან რომ გულდადებული იყო რომ დასავლეთთან ყველაფერი დალაგებული ქონდა და დასავლეთი მის მხარეს იქნებოდა და აღმოჩნდა რომ დასავლეთს ამისთვის არ ეცალა უბრალოდ. არ ეცალა ნინო აღმოჩნდა ისიც რომ ლობიზმი ჯოჯოხეთს ანათებსო პერიფრაზი რომ გავაკეთოთ ხო და ამიტომ ეხლა კეთილი ინებონ და იმის იმედზე კი ნუ იქნებიან რაიცის აქ მოვლენილმა დიპლომატებმა თვითონ მიიტანონ ის ინფორმაცია რეკლამის დრო გვაქვს უკვე ხათუნა დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის